გამოუთქმელსა შენ სახმრთაებასა და კაცთა მომართგანგებულებასა გარშემო უწერელო სიტყვაო მამისაო. ხატსა გამოუწერელსა და ღთივ გამოხატულსა განხორციელებისა შენისასა, საძლევად შეუორგულებლად ვიცნობთ ჩვენ და პატივს ცემთ მას და ამბორს უყობთ. დღეს, ახალი სტილით 29 აგვისტოს, საქართველოს სამოციქულო მართლმადიდებელი ეკლესია დღესასწაულობს იესო ქრისტეს ხელთუქმნელი ხატის წამოყვანებას ედესიდან კონსტანტინოპოლში. ამასთან მოიხსენიებს წმიდა მოწამე ქრისტეფორე კურნალს, წმიდა მოწამე დიომიდე მკურნალს, 33 პალესტინელ მოწამეს, ღირს ქერიმონე ეგვიპტელს. ასევე აღინიშნება ანჩის ხატობა და მამა ანტონობა მარტყოფში. გადმოცემის თანახმად, იმ დროს როცა მაცხოვარმა ქადაგება დაიწყო, სირიაში ქალაქ ედესის მართველი ავგაროზი იყო. უკურნებელი სენიჩე პრობილმა და საწოლს მიჯაჭვულმა მართველმა ირწმუნა ქრისტეს სასწაულების და მას წერილი გაუგზავნა, რომელშიც სთხოვდა ჩასულიყო მასთან და სნეულებისაგან დაეხსნა. ეს ეპისტოლე ავგაროზმა მხატვარ ანანიას გაატანა და თან ქრისტეს სახის დახატვაც დააბალა. ანანია მაცხოვართან ჩავიდა, მაგრამ მისი მადლმოსილი სახის დახატვა ვერაფრით შესძლო. მაშინ უფალმა იმედგაცრუებული მხატვარი თავისთან იხმო, წყალი და პირსახოცი მოატანინა, პირი დაიბანა და ტილოთი შეიმშრალა, რის შემდეგაც ტილოზე სასწაულებრივად მაცხოვრის სახე გამოისახა. იესომ ამ ხელთუქმნელ ხატთან ერთად ავგაროს ეპისტოლეს გამოუგზავნა, რომელშიც სწერდა: ნეტარხარ შენ ავგაროს, რამე თუ არ აგიხილავ და ქრწმენი. გახარებული ანანია ედესისგან გაემართა. გზად ერთ მექორნესთან გაათია ღამე და იმის შიშით, რომ ხატი არ დაზიანებულიყო, ორ გამომწვარ კეთ შორის ჩაასვენა. შუა ღამისას ზეციდან ცეცხლის სვეტი გადმოვიდა და ხატს დაადგა. ხოლო როცა იგი კეცებიდან ამოასვენეს, ნახეს, რომ მაცხოვრის სახე ზემო კეცზეც გადასულიყო. ამ ამბავმა ქალაქის გამგებელი ზღურამდეც მიაღწია და მან მაცხოვრის ხატიანი კეცი თავის სასახლეში წაასვენა. ცნობილია, რომ იგი შემდგომ უფლისნებით წმინდა ანტონ მარტყოფელმა საქართველოში ჩამოასვენა და მარტყოფში ინახებოდა. მასთან მიახლებით საქართველოს დასნეულებული მეფე დავით ულუ სასწაულებრივად განკურნებულა. მე-14 საუკუნეში თემურლენგის შემოსევებისას გიორგი მარტოდმყოფელმა კეცი ყველასათვის უცნობ ადგილას გადამალა. მოგვიანებით კი მოწამეობრივად აღესრულა და ამ უდიდესი სიწმინდის ადგილსამყოფელის საიდუმლო თან წაიყო. რაც შეეხება ხელთუქმნელი ხატის პირველ პირს, იგი ანანიამ ედესაში ჩაასვენა. ავგაროზმა ხატი დიდი სიხარულით მიიღო და ავადმყოფობისგანაც განიკურნა. შემდეგ იგი ფიცარზე დააკვრევინა, შეამკო და ქალაქ ედესის ბჭეებს ზემოთ გამოკვეთილ ნიშში დააბრძანა. ამ დროიდან მოყოლებული ედესაში არსებობდა წმიდა ჩვეულება, რომ ქალაქში ყველა შემსვლელსა და გამოსვლელს ამ დიდი სიწმინდისთვის თაყვანი ეცა. გადმოცემის მიხედვით მაცხოვრის ხელთუქმნელი ხატის მოსალოცად ედესაში გაიანესთან და რიფსიმესთან ერთად წმიდა მოციქულთას ორი ნინოც ჩასულა. მრავალი წლის მანძილზე ეს სასწაულთმოქმედი ხატი ქალაქს უამრავი განსაცდელისა და მტრის შემოსევებისაგან საიმედოდ იცავდა. მისი დიდება მთელ აღმოსავლეთს მოედო. 944 წლის 29 აგვისტოს იმპერატორმა კონსტანტინე პორფიროგენეტმა სიწმინდე ედესიდან მართლმადიდებლური სამყაროს მაშინდელ ცენტრში, კონსტანტინოპოლში გადაასვენა, სადაც იგი მე-19 საუკუნის დამდეგამდე ინახებოდა. ამ პერიოდისთვის ტილო ხელთუქმნელი ხატით ფიცარს მოაშორეს და აღმოჩნდა, რომ მაცხოვრის გამოსახულება ამ ფიცარზეც სასწაულებრივად გადასულიყო. ტილო მაცხოვრის ხელთუქმნელი ხატით 1204 წელს კონსტანტინოპოლში ევროპელი ჯვაროსნების შესვლის შემდეგ დაიკარგა. რაც შეეხება ფიცარს, რომელზეც ხელთუქმნელი ხატი იყო დაკრული და რომელზეც გამოსახულება სასწაულებრივად გადავიდა, იმ მიზნით, რომ ეს უდიდესი სიწმინდე მართლმადიდებლურ სამყაროს როგორმე შეენარჩუნებინა, კონსტანტინოპოლიდან საქართველოში, მთიან კლარჯეთში გადაასვენეს და ანჩის საყდარში დააბრძანეს. ამ პერიოდიდან მას ანჩის ხატი ეწოდა. მე-12 საუკუნეში ხატის სახელოვანმა უფრო მჭედელმა ბექაო ბიზარმა მოჭედა, ხოლო იოანე ანჩელმა მას საგალობელი მიუძღვნა. 1453 წელს, როცა ოსმალებმა სამხრეთ საქართველოსაც შემოუტიეს, ხელთუქმნელი ხატი ანჩიდან თბილისში ჩამოაბრძანეს და საკათალიკოსო ტაძარში დააბრძანეს. იმ დღიდან ყოვლა წმიდა ღვთისმშობლის სახელზე აგებულ ამ ტაძარსაც ანჩის ხატი ეწოდა. საქართველოში საბჭოთა ხელისუფლების დამყარების შემდეგ კი ანჩის ხატი ხელოვნების სახელმწიფო მუზეუმში გადაასვენეს, სადაც იგი დღემდე ოქროს საცავშია დაბრძანებული. ურწნელსა ხატსა შენსა თაყვანს ვსევთ ქველის მოქმედ და ვითხოვთ შენდობასა ცოდვათა ჩვენთესა ქრისტე ღმერთო.